Yavuz Otgar o konuda oturuyor. Söylet adam. Yavuz olur adam. Male, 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 male. Kore, kartı beraber Çünkü bu konuda insanın o muvidesi dikeli sopule var. O halk sosyal olup iyi olup bir gavum jobestet. Demokratiya aris, magram sosyal olup zaliye gacirve buluyor. Çünkü halkı. Avrobis sığdoma, kax snilat gamoz xada. Feyb sütle buludan, dikirabe gülizden. Sikçavis oğlomet paparaşılın. Ekonomikuri sakitxebis ganxilvisas, sitqvit gamodis Vera Kobalia. Giga Bogeria imets ar kargavs da kulav NATO skarebs miadga. NATO pasukops. Saakashviltan pirispir shekhvet ras. Prezidents Nino Burjanadze mats sheutia. Levan Gachechiladzes pulis aghebas abraleben. Razedats igi tamamat pasukhobs. Andros, dedakalakidan sul ragats 40 kilometrshi Putinma da Medvedevma chaiares. Oda dodi mekobadi odi chuchava, sheda gamo kanodela ded taralan. Gukhia dulebi da gulalalebi. Sol suveraus radgan. Populyaro pasu. Sol suveraus radgan. Ez არის anti kartuli, anti ადამიანური ხელისუფლება, რომელიც ერთადერთ იმას აკეთებს, რომ როგორმე ყველანაირი ქართული წაშალოს ამ ქვეყანაში, როგორმე ყველაფერი მთელი საქართველოს ჩაიგდონ ჯიბეში. ბაშორ თამაშობდნენ და ამიტომ წამოიწეს ომი სოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი
державის ძინაამდე, რაც იყო სულევური და ყველაზე დიდი ანტიკართული ქმედება, რასაც კი რომელიმე ხელისუფალი შეიძლება რომელიმე ხელისუფალ შეიძლება ჩაედინა საქართველოში. სულ საყვედურია იმის თაობაზე, ვიდეკით რა გამოვიდა. ეხლა ხელები ჩამოუშვით. ეხლა ყველაფერი, ყველა ცუდი გამოცდილება, ყველა კარგი გაზიარებული გამოცდილება გვაქვს და გავერთიანდით ჩვენ ადამიანები, რომლებმაც ვიცით ერთად ეს როგორ გავაკეთოთ. აი ამ ხალხს თქვენ, აი თქვენ კუჭატანიდან 2012 წლის ოქტომბრამდე მოცდა შეგიძლიათ პურის ფული დაგიტოვათ ამ გამგებელმა? მაშინ ჩქარა ყოფილა დასამთავრებელი, ხალხო, ჩქარა და ამიტომ მოვედით ჩვენ თქვენთან. გაგიმარჯოთ და ძალიან მალე ერთად დაგვენგრიოს ეს საზღარი რეჟიმი. გაუმარჯოს ქართულ პარტიას, გაუმარჯოს ჯვარს, გაუმარჯოს ვას, გაუმარჯოს დიდილიას, გაგიმარჯოთ თქვენ კახელებო, გაუმარჯოს სრულიად საქართველოს, გაუმარჯოს თავისუფლებას და ჩვენს დაუოკებელ სწრაფვას თავისუფლებისაგან. ამინ, ამინ, ამინ. როგორ გუნდა ნანამოსავით მომედო ყველაფერი, მე თვითონ ძალიან მთხოვა ბატონმა.